არც ხრება ნებათაღელვა თავდაცვის სამინისტროს მიერ გაკეთებულ ამ განცხადებასთან დაკავშირებით. ჩვენი აზრით ეს უკვე რაც ხდება ახლა ამ ეტაპზე, ეს არის სახელმწიფოს წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ რეალურად ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ ერთ მიზანს, რომ მხოლოდ დისკრედიტაცია მოხდეს თავდაცვის სამინისტროსი და ხელი შეეწყოს იმას, რომ მართლაც გარკვეული რღვევა მოხდეს ამ უწყებაში, იმიტომ რომ გასაგებია, რომ იყო სამწუხარო და ძალზედ არაადეკვატური განცხადება და ამის გამო მოხდა შემდგომში ბოდიშის მოხდა. მიუხედავად ამისა, რომ ამით უნდა დამთავრებული იყო თითქოს ყველაფერი და ჩამცხრალიყო ის ნებათაღელვა, რომელიც წარმოიშვა საფუძვლიანად თავდაცვის სამინისტროს ირგვლივ, რიგი პარტიები კვლავაც შეტევებს ახორციელებენ და აჟიტირებას ახდენენ ამ მიმართულებით, რომ აი რატო გაკეთდა ეს განცხადება. ამისი ახსნა მხოლოდ და მხოლოდ ერთი რამის კუთხით შეიძლება, რომ ჩვენ შორის უკრაინას საქართველოს კიდევ უფრო გაღმავდეს ის ნაპრალი, რომელიც არსებობს, ევროპელებს დაანახო, რომ ჩვენ არ უჭერთ მხარს უკრაინელებს იმ ბრძოლაში, რომელიც მათ აქვს დაწყებული, და წარმოშვან მითი იმის შესახებ, რომ დღევანდელი ხელისუფლება ატარებს პრორუსულ კურსს. და ამისი რეალურად ამ იდეოლოგიის და აი ამ განცხადებების ფუძემდებელი გახლავთ ნაციონალურ მოძრაობა, მაგრამ სამწუხაროდ მისი სატელიტი პარტიები, მე თამაც შემეც გავგრო, სატელიტები არიან ზუსტად რესპუბლიკური პარტია და თავისუფალი დემოკრატები, ისინიც ერთ ხმაში საუბრობენ ამის შესახებ. ეხლა მეტი რაღა უნდა გააკეთდეს ამ უწყების მხრიდან? გააკეთდა ბოდიში, რამდენჯერმე? აი მეტი რაღა უნდა გააკეთოს თავდაცვის სამინისტრომ? და ყველა ხარჯებთან დაკავშირებით იყო პასუხისგებლობა და ჩვენ ვერ დავიწყებთ ეხლა, ღიად ვერ დაუჭერთ ხარს და ეხლა ღიად საჯარისო ნაწილები ვერ მიიღებენ მონაწილეობას რუსულ უკრაინულ ომში, მაგრამ ის, რომ რეალურად ჩვენი ქვეყანა აცხადებს, რომ ისინი გმობენ იმ ოკუპაციას, რომელიც მიმდინარეობს იქ უკრაინაში, ეს არაერთხელ გაცხადდა. მაგრამ რესპუბლიკურ პარტიას, რომელსაც დიდი გამოცდილება აქვს საერთოდ სახელმწიფო გადატრიალების სახელმწიფო გადატრიალებისათვის იდეოლოგიის შექმნაში, იმიტომ რომ ბერძენიშვილები კარგად გახსოვთ 90-იან წლებში სწორედ ერთ-ერთები იყვნენ, რომლებიც აი ამ იდეოლოგიას ედგნენ სათავეში და მათ შეუწყვეს და მათ გააღრმავეს რეალურად ის დაპირისპირება, რომელიც წარმოიშვა მაშინ კანონიერი ხელისუფლების მიმართ. დღესაც მათ იგივე ფუნქციები გააჩნიათ, იგივე ზრახებს ახორციელებენ. ჩვენ თუ ნაციონალებიდან შეიძლება არ გვიკვირდეს ასეთი განცხადებები, რესპუბლიკური პარტიიდან ესეთი განცხადებები უკვე ზედმეტი არის, იმიტომ რომ ეს პარტია მხოლოდ და მხოლოდ გამოხატავს ნაციონალების ინტერესებს. ეს უკვე არც იმალება მათ მხრიდან, მე გუშინ მოვისმენ, რომ თავისუფალ დემოკრატები არ გამორიცხავენ ნაციონალებთან გარკვეულ კუთხით თანამშრომლობას და არ გამორიცხავენ ნაციონალურ მოძრაობასთან იგივე ტიპის ურთიერთობებს და ამყარებს ცოტა ხანში რესპუბლიკური პარტიას. და ბოლოს და ბოლოს უნდა დაწყდარდეს ამ მიმართულებით ნებათა ხელვა, იმიტომ რომ ეს პირველ რიგში აზარალებს ქართულ ჯარს. იმიტომ რომ ხოა შეიძლება გამუდმებით ეხა აი ამაზე საუბარი. ეს ხალხი, რომლებიც დღეს აი ამაზე საუბრობს ბოდიშის მოხდაზე, სამწუხაროდ ბოდიშის მოხდაზე კი არა, კითხვის ნიშნები არ უჩნდებოდა თავდაცვის სამინისტროს მიმართ, როცა უამრავი დანაშაულებები ხდებოდა იქ წლებია და ამაზე სისხლის სამართლის საქმეებიც აღძრულია. არა, რა თქმა უნდა, ახლა როგორ ახლა ნორმალურ ადამიანს როგორ შეიძლება შეაფასოს, ყველგან ყველამ ერთნიშნულად ცალსახად აღნიშნა, რომ ეს განცხადება არ იყოს ადეკვატური და თუ განცხადება უნდა და ცოტა სხვაგვარად უნდა გაეკეთებინათ ეს განცხადება და არავითარ შემთხვევაში ისე როგორც მოხდა, ხო? და ამაზე შესაბამისი რეაგირებაც მოხდა, მაგრამ კიდევ ერთხელ მე როდესაც გაკეთდა ბოდიში, ხო? არაერთხელ. აი რა ეხა რატო არის ასეთი ესკალაცია ამ კუთხით? მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზანია, რომ ჯარში გაღმავდეს დაპირისპირება, ჯარისკაცებს გაუღრმავონ ის აზრი, რომ მათი ხელმძღვანელობა არის პრორუსული და ისინი ოკუპანტებთან თანამშრომლობენ და ოკუპანტების ესე იგი რეალურად მიზნებს ახორციელებენ, იმიტომ რომ თურმე ჩვენ აი ამ იმითი რაღაც რეალურად აი ამ განცხადებით, რომელიც გაკეთდა ამის შემდგომ გადადგმული ნაბიჯებით, იგივე სცენარს ემსახურება. ანუ რეალურად მათ სურს წარმოაჩინოს სურათი, რომ თავდაცვის სამინისტრო კი ბოდიში მოიხადა, მაგრამ იმ კურს აგზელებს. კიდევ ერთხელ მეორე, ჩვენ გვქონდა ომი 2008-ში და ადრეს, მაგრამ პირდაპირ ღიად არავის არ
მოუხდენია ამ ომში მონაწილეობის მიღება. აგინა აფხაზეთის გინა სამაჩაბლოს და ბოლოს კიდე 2008 წლის ომში. იყო მოხალისები, მოდიოდნენ, მაგრამ რეალურად არ ხდებოდა ღიად ამის გაცხადება. და ამათ უნდათ ეხლა რომ ჩვენ ჩავერთოთ ღია კონფლიქტში და უკრაინელებს ვერ ეხმარება ევროპელები და ამერიკელები იმას არ აწვნიან იარაღს და რეალურად არ დახმარებას უწევენ ფინანსურად და მძიმე მდგომარეობა ის აეროპორტი რომელიც ჰქონდათ უკრაინელებს შენარჩუნებული ის დაკარგეს დონეცკთან მოდის რუსეთი და რეალურად მძიმე მდგომარეობაში და ეხლა ამათ უნდათ რომ რეალურად ჩვენ გავხსნათ აქ კიდევ ახალი რაღაც დაპირისპირების კერა და გონიათ რომ ვინმე მოგხედავს ჩვენ აი ეს უნდათ ამათ გესმით რომ შემდგომში მე ამითი რეალურად მთავარი არის თვითონ მოვიდნენ ხელისუფლებაში და კიდე თუ დავკარგავთ ტერიტორიებს ეს მათთვის მნიშვნელოვანი არ არის ამიტომ მე ვფიქრობ რომ ეს არის ანტისახელმწიფოებრივი ნაბიჯები რომელსაც ახორციელებს რესპუბლიკური პარტია და ერთხელ როდესაც მათ ხელი შეუწყვეს სახელმწიფო გადატრიალებას 90-იან წლებში იგივეს ნუღა აკეთებენ იმიტომ რომ ეს ზაან სავალო დამთავრდება ქვეყნისათვის